მოცემული გვაქვს ორი 4 კუთხედი და რაღაც ინფორმაცია ვიცით კუთხეებზე და გვაქვს ორი დამატებითი ინფორმაცია. და თითოეული სათითაოდ უნდა შევამოწმოთ, დაგვეხმარება თუ არა იმაში, აი ეს დამატებითი ინფორმაცია, რომ დავადგინოთ არიან თუ არა ეს 4 კუთხედები ერთმანეთის მსგავსი. ახლა მოდი ვნახოთ, ჯერ პირველი გამოვიყენოთ. ესე იგი, პირველი რას გვეუბნება? პირველი გვეუბნება, რომ კუთხე C არის 145 გრადუსიო, ანუ აი ეს არის 145 გრადუსი და კუთხე E არის 69 გრადუსი, ანუ აი ეს კუთხე არის 69 გრადუსი. ახლა იმისთვის რომ SN-ი, ანუ იმისთვის რომ დავადგინოთ დარჩენილი მეოთხე კუთხე ორივეგან, რა დაგჭირდება? დაგჭირდება იმის ცოდნა, რომ 4 კუთხედის შიდა კუთხეების ჯამი არის 360 გრადუსი. ამიტომ, აი პირველი 4 კუთხედის მაგალითზე რომ განვიხილო, 360 ტოლი იქნება 69-ს, დამატებული 102. დამატებული 145, დამატებული რაღაცა x-ი, ანუ ეს იყოს რაღაც x კუთხე, რომელსაც ვეძებთ. ახლა რისი ტოლი იქნება ეს? მოდი ვეცდები, უცებ დავთვალო. 102-ს რომ დავუმატო 145, ეგ არის 257, ესე იგი ეს არის 257. ახლა SN რომ შევკრიბო, 240-ს რომ 60 დავუმატო 300-ია, 300-ს რომ კიდევ 9 და 7 დავუმატო არის 316. ესე იგი გამოდის, რომ 360-316 არის x-ი. x-ი გამოდის 44. ანუ 44 გრადუსი ყოფილა აი ეს უცნობი კუთხე. ახლა აქ აღარ დამჭირდება მაგდენი მსჯელობა, იმიტომ რომ ხედავ, რომ 44, 145 და 69 და აქაც 44, 145 და 69. ორივეგან მაქვს აი ეს სამეული კუთხეების და აქ მეოთხე კუთხე ვიცი რომ 102, ამიტომ აქაც ცალსახად 102 უნდა იყოს, იმიტომ რომ ვიცი რომ შიდა კუთხეების ჯამი 360-ია. 360 რომ ეს კუთხეები გამოვაკლო, მივიღებ მართლაც 102 გრადუსს. ახლა მაინტერესებს ასეთი რაღაც. ამ პირველმა დამატებითმა ინფორმაციამ მე რა გამაგებინა? გამაგებინა რომ ორივე 4 კუთხეში არის ოთხივე კუთხე ერთმანეთის ტოლი. არის თუ არა ეს საკმარისი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს ორი 4 კუთხედი არის ერთმანეთის მსგავსი? სინამდვილეში არ არის. და რატომ? აი მარტივი ხერხით შეიძლება ამის ჩვენება. მოდი მოვძებნოთ 4 კუთხედი, რომელიც ვთქვათ, აი პირველიდან აიგება მარტივად და რომელსაც ასევე აქვს აი ეს 4-ეული კუთხეების, მაგრამ აშკარად პირველის მსგავსი არ არის. AB მონაკვეთი, მოდი სიმარტივისთვის დავაგრძელოთ, ოდნავ, და DC მონაკვეთის დავაგრძელოთ და ეს ორი მონაკვეთი დავაგრძელოთ ისე, რომ ბოლოებს რომ შევაერთებთ, მივიღოთ ისევ AD-ს პარალელური მონაკვეთი, ანუ რაღაც აი ასეთი დაახლოებით. ესე იგი, DC-ც და AB-ც დავაგრძელე ისე, რომ მიმეღო, ანუ აი აქ B შტრიხი და აი აქ C შტრიხი. ესე იგი, მიმეღო B შტრიხის და C შტრიხის შეერთებით AD-ს პარალელური მონაკვეთი. Ну, ერთ-ერთი შემთხვევა. ახლა ცალსახად აქაც ეს იქნება 45 გრადუსი და ზედა იქნება 102 გრადუსი, ხო? აი, რა გავაკეთე ხოლმე? 102, 102 გრადუსი. ისევ მაქვს 102 გრადუსი და ისევ მაქვს 145 გრადუსი, მაგრამ ფაქტია, რომ AB შტრიხი, C შტრიხი, D და ABCD არ არის ერთმანეთის მსგავსი. და რადგან ესე იგი შეიძლება მოვძებნო ორი 4 კუთხედი, რომელთაც ერთნაირი 4-ეული აქვს კუთხეების, მაგრამ არ არის მსგავსი, მაშინ ვერ დავასკვნი, რომ ეს ორი 4 კუთხედი არის ის 4 კუთხედები, რომელთაც ერთნაირი 4-ეული აქვს კუთხეების, მაგრამ თან მსგავსები არიან. ანუ სასვევით შეიძლება რომ არ იყოს ეს ორი 4 კუთხედი მოკლედ ერთმანეთის მსგავსი, თუნდაც აი ამ ძალიან მარტივ მაგალითზე. მეორე ინფორმაცია რომ გამოვიყენო, მეტყვის რომ რას მეტყვის? მეუბნება, მოდი წავშლი რაღაცებს. ესე იგი, მეორე ინფორმაცია მეუბნება რომ D კუთხე არის 44, ესე იგი ეს არის 44 და F-ი არის 102. ანუ ეს შებრუნებული ვერსიაა. რადგან ვიცი რომ 102, 145 და 54 მაქვს, ვიპოვი რომ ეს არის მაშინ 69 და ანალოგიურად რადგან ვიცი რომ აქ 44, 102 და 69 მაქვს, ვიპოვი რომ ეს არის 145. ისევ დავადგინე რომ 4-ვე კუთხე ერთმანეთის ტოლია ამ 4 კუთხედებში, მაგრამ ისევ და ისევ არ ვიცი, მაინც ეს 4 კუთხედები იქნებიან თუ არა ერთმანეთის მსგავსი.